მოგესალმებით დაუბრუნდი ახალი ფორმატით. გამარჯობა, მე ვარ გიორგი დანელია და დღეს ვაკეთებთ ჩელენჯს. ესე იგი, დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო ჩელენჯი, მაგრამ არ ვარ მარტო ამ ჩელენჯში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩემ თავს ხომ არ დავაჩენ ჩელენჯებ მარტო. დღეს ვყავს ჩემთან ერთად ჩელენჯში ჩემი ძმა, უცნაური სახელით ქრისტესია, რომელთან ერთადაც დავაჩელენჯებ რაღაცებს და ნახავთ მოკლედ რა გამოგვივა. და დღეს გავაკეთეთ ძალიან საკაიფო ჩელენჯს, ალბათ, იმიტომ რომ ესე ვფიქრობ. ესე იგი, წესები არის ძალიან მარტივი. ორი ყუთი გვაქვს. ესეთი. პირველი და მეორე. პირველი და მეორე, რა თქმა უნდა, შესაბამისი ინიციალებით და გვაქვს ასევე რამდენიმე ნივთი, რომელიც საერთო ჯამში ვიცით რა არის, მაგრამ არ ვიცით რომელი იდება შავ ყუთებში. თქვენ ჯეირანს ვითამაშებთ, აი ესე. ნამდვილად, ჯეირანში გვაქვს 3 მანიშნებელი ალბათ. ხო, 3, ეს და ქაღალდი და ვინც მოიგებს, ის გახსნის, ესე ვთქვათ, აქვს უფლება რომ არჩიოს ყუთს. გახსნის მაგალითად პირველს და თუ მასში აღმოჩნდება ნივთი, ეს ნიშნავს რომ ეს ნივთი მას საჩუქრად აქვს. ნამდვილად და არანაირი შოუ, მეგობრებო, ეს ნამდვილად ჩემი უნდა იყოს, არ დაუბრუნებ. აწყობს რაღაცე. არანაირად. ხო, მოკლედ, კაი რაღაცეები არის და ამიტომ ამბობს რა. თუ ვერ გამოიცანი, ამ შემთხვევაში ხდება ესეთი რაღაცა, რომ ხსნი მეორე ყუთს და იქ არსებულ ნივთს იღებ და აი აქიდან აი ესე დროფავთ. და ნუ სამწუხაროდ რაც დარჩება, ის მიგვაქვს სახლში. დათხარ. ნამდვილად. მაინტერესებს რომელი ნივთი ვერ გადაგურჩება. ხო, პირველი ნაღდა და ვიცით რა არის, იმიტომ რომ ბიჭებმა ჩაალაგეს, ბიჭებმა შეარჩიეს, ამიტომ მე მგონი საინტერესო ჩელენჯი იქნება. სანამ ჩელენჯზე გადავალთ, მოკლედ ძალიან დიდი პრობლემაა ერთი ჩვენს არხზე და უნდა გავაჟღერო ეს პრობლემა რა. იცი? მიდი აბა და მეც შევამოწმოთ მაგ პრობლემას. შევამოწმოთ. ესე იგი, ჩემს სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ YouTube-ის, ჩემი YouTube-ის, ანუ გიორგი დანელიას YouTube არხის გამომწერების 70% არ არის გამომწერი. ეს იცით რას ნიშნავს ხალხო? ეხა რომ თქვენ უყურებთ ამ ყველაფერს, შეგიძლიათ დაბლა ჩაიხედოთ, აი ესე ჩასკროლოთ ამ ტელეფონით, ჩაწიოთ, დააჭიროთ გამოწერის გლახს და გამოიწეროთ არხი, ასევე დაალაიქოთ ეს ვიდეო და ასე შემდეგ. ეხლა ნახავ მე დახოლებული მყავს თუ არა. დასაწყები. დიახ, ნამდვილად. წავედი მორჩა ჩელენჯი. კარგი. მოდი, ვინდა იყოს პირველი? ჯეირანმა გადაწყვიტოს. დავაი. მოდი. ჯეირანი. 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 არავის არ უნდა ჭა. ჯეირანი. ჯეირანი. ეე, რასაკეთებს რა? იმაზა, კაი თავი. ჯეირანი. აგერ. კამონ! პირველი ავარჩიოთ, რომელი უფრო მძიმეა. მოვუკიდოთ ხელი? არა, არ მოსულა, მოხელის მოკიდება. ირჩევ, მოკლედ, თუ გამოიცანი ხუთში. ის ხუთი, რომელშიც რაღაცა დევს და არაც არიელი. მიგაქ სახლში და თუ ვერ გამოიცანი მეორეში რაც დევს იმას დროფავ ეგრევე ბეტონზე. დავაი, დავარ, დავარ. ბაშა ხელი დაუხედრე რა რამენა. ოკეი, კაი, მე ავირჩევ ზოგადად არასდროს არ მიყვარდა ორიანი და ორიანი სწორედაც არ მიყვარს ორიანი, არ მიმიღია. ამიტომ ავიღებ ერთს. არც ერთიანი არ მიმიღია, მაგრამ მაინც ავირჩევ ერთს. კაი, მოდი ერთად ნახოთ. 1 2 3. ვა! აიწერა მასალა. ეს ნიშნავს, მეგობრებო, იმას, რომ რაღაცა იდროფება. იმიტომ რომ ვერ გამოიცნოს ქრისტესიამ, მიიღო ორიანი, ყოფილიყო როსანი. სადოთ? 1 2 3. ძალიან კარგი, რომ ვერ გამოიცანის, მათ შორის გული ძარ დაფწა. ძალიან არ დასწამული. ესე იგი, ლუდის დროფავ. ესეთი მარტივი ნივთია, მე ამას ჰაერში გავტრობავ. აი კაფება, მაშა როგორ ხარ? კამერა გადაშა? ოკეი. მე მაინც არ სამბულოს ასე რომ დიდად გული არ დამწყვეტია, შენ ეკითხე თორე. ესე რა. ჩვენ გავიწევთ ახლა წინ, რადგან მომამზადონ ახალი ნივთები და ახალი შემართება. ნახო თუ მაჯობებს გიორგი დანელია ჯეირანში. გავიწევთ ცოტა წინ, იმიტომ რომ უკან ეხა თენ გვალაგებს რაღაცებს, არ ვიცით რა იდება ყუთში და რომელს ნუ იყურები. დაინახე? თენგო სხვა ნივთი ჩადე. წინ იყურე. მოკლედ ნახოთ თენგო რა ნივთს ჩადებს ეხა და რომელ ყუთში. მე თვალები გამირბის და ამიტომ ხელს ავიფარებ და ნახოთ გადაურჩება თუ არა დადროფა სხვა რამ. ნუ იმედი მაქვს რომ ცოტა ძვირიანი ნივთები იქნება ვიდრე ლუდია. მაგრამ პირველ ჯერისთვის არ აღვშავდა, კაი ეფექტური იყო. გავწუწეთ ლაშა და კამერა. ზად არის თენგო? კაი, მოვბრუნდეთ. ოკეი. გასულა. გასავით. ესე იგი მოვიდა მეორე რაუნდი
მითხრა რომ ქრისტესია სახელს კიდევ ერთხელ დაუმარცხლა ვარ გინდათ როგორ ქვია იმიტომ რომ ბევრი ბევს უჭირს ქრისტინეს ეძახიან სკოლაში კაი ხარ ქრისტინეს უნივერსიტეტში ქრისტინე ეწერა რეალურად ქია ქრისტესია ამოწურეთ თქვენ კაი რადგან პირველად ჯერაში მე მოვიგე შეგიძლია შენ გააგრძელო და აირჩიო 5 ბოქსი რომელი უფრო მე ორიანები ძალიან მიყვარდა შესაბამისად ეხლა თენგო იზამდა ესე რომ პირველში გადმოდებდა ისე ან არა ან ისე მეორე დაგაბნიოს თენგო სპეციალურად მეორე შენობა დაეტოვინა ამიტომ მოდი გავხსნათ მეორე მე ვირჩევ ორიანს აღონთ არა იმიტომ რომ როსანი ვიყავი უბრალოდ ორიანი მგონია აქ ინტუიციურად მოდი გავხსნათ ერთად ისე 1 2 3 დამ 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 დარამ საქმენები არ გეგონოთ ხალხო უბრალოდ დამ დამ დარამ მაგრამ არც გიორგის არ გეგონოთ უკაცრავად ჩუქება არ მოსულა ხო და ვაჩუქებ ხა მე ჩემს თავს ეს არის სონის ყურსასმენები რომელიც საკმაოდ კარგი რამეა და წავიღებ უკან ოფისში წინ კიდევ არის ხო რამდენი მინუტი იმედია ბედი გამიყინებს გადავიდეთ წინ ხო ესე იგი მესამე დროფის დროა უბრალოდ მეორე დროფის და მესამე ყუთის გახსნის, იმიტომ რომ მეორეზე არ გამიმართლა. მე ამჯერად ჩემი ჯერია და მე ვეცდები რომ რა თქმა უნდა აქედან ხელცარიელი არ წავიდე. მაგრამ სიამონებით გავძროფავდი ეს მაგივრად თუ გინდა. არა. აი, ხოდი. შეხება არ შეიძლება, აწონო არ შეიძლება, რავით დაბიჯება არ შეიძლება, რა არის რა. დავაი. მოდი მე გავხდები როსანი. ორიანს ფიქრობ ისე რაღაცა შემოკიკინეთ ამ ორიანს მეორე ჯერ. რაღაცა თენკო არ მწყალობს მე თან ერთიანიც არ ყოფილა ჩემი რიცხვი. ორიანს. ოკეი. მიდი. ნამდვილად ჩემი არჩევანია. აბა, არის თუ არ არის? 1 2 და 3. და ხალხო, ეს ყველაფერი გაჩამჩებულია მე მგონი რა. სეირს ნახავთ მეგობრებო ყველა ერთად. ამიტომ კარგია ეს რომ მოხდა. მოდი ამასაც მიავწევ. მიდი. აიღე. მოკლედ iPhone 5S-ი, გოდიში მოიხადე რა. 5S-ი? კი. რამდენი მეხსიერება? ჩვენი მდგომარეობაში ჩანს, უნდა კაწრაო ვერ ვიტყვი, მაგრამ ეკრანი მუშა. ხართო თაბა? მე მგონი არ იქცება და იმიტომაც გაგებინებდით. აჰა. მაგრამ ვერ გავა. ჩემთვის რა, უნდა რაღაც 150 ლარი იყოს ალბათ უკვე iPhone 5S-ი მუშა. მაგრამ რადგან მუშა არ არის, დავატრიალებ ახლა თან ამას, ისე ვისვრი. დიდად მოტივირებული ძალ ხარ ხა ეს ოსახში წაიო. მინანება. ვერც ვერავის ვერ ვაჩუქებ ახლა მგონი. ვიზა დაატრიალე, დააბზრია. ოპა! აი, მე და გამწლია. მეორე ჯერ მომერა. ლაშა კოსოლე. თქვენც არ დაიგანო. ლაშა. ნახეთ, არაფერი კუთხეზე დეფექტი აქვს, მო ეს პოლვილები. აი, შეკრულია ეკრანი დავატრიალე. მე მგონი რომ ესე უნდა დააგდო. ძალას ვიხმარ. ზოგადად მოძალადე არ ვარ, მაგრამ დიში. ოკეი. გესროლება? ნახე, აბა ერთი და ვერ დავაზიანეთ. გესროლე რა. აა, შემაც. მესამე დრო, მე რა მევისრი. აა, კი, გაიხსნა. აი ეკრანი გაწდა და იდეაში გაიხსნა. მარა ბოლო ჯერას და ეგ. შეიძლება მოგამი, საერთოდ შოსას მოისროლო, არ არის პრობლემა. ანქანისკენ ვისრი მაინც რა. მე რა რო გატეხილია. ნახეთ მანქანა სად არის? მოვემზადოთ. რაღაც არ ამგონია. მე რა. ოფის ეგრეგონია თომე რა. 1 2 3. ა ტელეფონია. აა, ვერც მიაღწია. რო გავალთ ნახოთ. ესე იგი, შემდეგი ბოქსი და my try. მე მგონი ნივთები უფრო და უფრო გაძვირდეს უნდა. გაძვირდეს. იმიტომ რომ ეს мотиваცია ნახოთ არ არის ჩვენთვის. აი, არ ხილა ტელეფონი დავდივარ ხალხო, ხა. ხუთი ესე დაკეთა ხა გასა. ატრიალთ. ოკეი. არ დაგვინახავს. მზე ჩადის. მაგრამ ჯანს, თქვენ ხედავთ ხა რას დევს? იმედია რომ არა. ესე იგი, თენგო დაგვიძახე? სადა ვართ? სადა არის? გავზადნოთ, წამო. დავიდეთ, დავიდეთ. მოდი ადგილები გავცვალოთ. იქნება აქეთ რაღაც ჯადოსნური ადგილი არის და თან მე მომიწიოს აზროფა. ჩემი დროა, ხო? ეხა მე ავირჩევ წინაზე ორიანი ხო ავირჩევ? ეხა ვირჩევ ერთიანს, არ მარტივი ლოგიკა. შეიძლება ნებისმიერი ამცადო, მაგრამ რა, მე გიჩევ ორიანი აიღო, მაინც, რავი. ეს მაინც არჩენი არც ჩემი, მაგრამ ორივე ჯერ გავმაზე ორიანი აიღო. აი, ერთიანი. რაი გეჩემაგიოთ. რა გინდა მე დამაბრალო, ეხა გინდა? აა, რა უნდა იყოს ვითომ? მოდი მე არ ვნახავ თქვენ ნახეთ. აა! გავარტე ბიჭო. იყო.
ვარგატო, გავარდი, აიპედი. არ არის შენი რა, იქნება აქ კიდე რამე დაიწყო. მოკლედ, მე აიპედის ფიდი ვარ სახში, თქვენი არ ვიცი. იმიტომ რომ ამ აიპედს არ დავძროხავ, იმიტომ რომ ჯერეთი გამოვიცანი და მე ეს მეორე რომ წარ გამომეცნო, ამას არ დავძროხავდი. ეე, აა, საღოლ თენგო, კაი არის, კაი გემონება გაქვს. მე ახალი აიპედი, კიდე გამარდა მიგ, გამიგდეს? გამჯდარია მგონი, ხო? აი, რამე ღირებული აღარ და შახავ ხნო. პროფი რომ ირთვება, მეგობრებო. და ამის გადაგდებას აპირებდი. ანუ ესო ვერ გამომეცნო ხავ და გადამეგდო? ჩემი აიპედ არის 10.5 ინჩით. იოცნები. ზე ჩადის ნამდვილად, დიდი დრო არ დაგვჩენია. ხო, ამაზე ფერებიც არის. მე ჩემი აიპედით ვიდიოარს ახ, მოდი ამას გამოვთავრო, დავზუდე ელემენტი და დაველოდოთ, შემდეგი რა იქნება. ობა. მინდა შენ ტელეფონზე გეთამაშო? არა, იყოს. მე ვარ გიორგი დანელია და მე რაღაცა. მე და ბოლომდე არ ვიცი გიორგი დანელიას ბლოგი. წმინდოთ. პინცური არ გვაწყობს. ესე იგი, რას ფიქრობთ ვიდეოებში ზოგადად ჩელენჯების ამბავზე? იმიტომ რომ ბევრს ფიქრობთ ჩვენ, დაგიკვირდებათ და მე ქრისტესია ჩემი და კიდე ასევე თეოსაც უნდა ძალიან ჩელენჯების მონაწილეობა, ამიტომ შემდეგ ჩელენჯზე ფიქრობთ, რომელი ჩელენჯი გავაკეთოთ და სიამოვნებით მოვისმენთ კომენტარებში რა ჩელენჯი გავაკეთოთ. და ვისთან? ვისაც მეტი ხმა ექნება, იმასთან ერთად იქნება ჩელენჯი. It's simple. მე გთავაზობთ სხვა ბევრ ჩელენჯს, მაგალითად ტრანსპორტთან დაკავშირებით. შემიძლია ჩემი მოტოციკლეტით დაუდგეთ გიორგი დანელიას. აა, ნახე, უკვე ჩელენჯი გააზრო. ჩემი ბებერი ლომი, ეხა მე უნდა ავირჩიო. მე მგონია რომ შენ უნდა ეჩიო ერთიანი. იმიტომ რომ ერთიანი უფრო ისეთ ფერზეა რა. აა, რაღაცა ერთიანი არ მინდა მე. მოდი ჯეირანი ვთამაშოთ და მე რომელსაც მეკითხვის აიღე. ანუ ახალი ჩელენჯი ჩელენჯი. დავაი, ჩელენჯი ჩელენჯი. ჯეირანი. მონა დავიწყოთ ისევ ერთი. ჯეირანი. ჯეირანი. დიახ, შენ მაჯობი. ესე იგი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ შენ უნდა იყო ერთიანი. არ მინდა ერთიანი, ორიანი მინდა. მოიგე, ძმაო, ჩელენჯი, ჩელენჯი. რა გაეწყობა? მე რადგან დავთანხმდი, კაცური სიტყვა დავდე. ამ სიტყვას ვერ გადავალ. მოდი, იყოს ეს. No! და თქვენი ხილავთ მეგობრებო, რიგით მესამე ჩელენჯს ამწამს. ნამდვილად არის ეს ჩაწყობილი მეგობრებო, მე ვთქვი ეს ეხა რაღაცა და მარკუებენ აქ. აი რა. What is that? ბისკი? არგიც რა მეგობრებო. აუ მეც მინდა დადროფო რა რამის რა. თან ახი რა კაი დასადროფია. მარა რავი, თან როგორ გინდა? გაიმეტო ეს. მოკლედ ეხა აქ არის შემდეგი. წესი არის შემდეგი. წესი არის შემდეგი. აი ესე შეგიძლია მინიმუმ გაუშვა ხელი და თუ გადარჩება და არ გაწყდება შეგვიძლია წავიღოთ სახლში და დავლიოთ. არ არის აუცილებელი ააგდო. საინტერესო, მე რაღაცა მგონია რომ ისეთი არი მინა. არ უნდა გასკდეს წესით რა. ზეც ჩადის და კაკრას დაემთხევა ეხლა მზის ჩასვას. 1 2 და ომაევა მო შინდეირუ 3 გაუშვი ხელი არა. მომენტ. აიპადი არ ეყო ალბათ ამ. ბიჭებო, რაცი დავლიოთ არ გინდათ ამაღა? მე ახლა ამას ნამდვილად დავდროპავ, სანამ გიორგი მოვიდა. აი, საკაცო. მიდი, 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 მიდი. არა, არა, აღარ შეთ. დადროპავ. ოკეი, 1, 2 და 3. იუ! გადარჩა! აუ, თქვი, მარა. გადარჩა, ბიჭო. ნახე, აბა. აი და ну, რაღაცა ვარაუდები კი მქონდა მე როგორც საინჟინრო ფიზიკის სტუდენტს, მეგობრებო, მე საინჟინრო ფიზიკაზე ვსწავლობ და მეც მესმის რა საგანი. გაიფხაჭნა არაფერი ისეთ, შეგვიძლია დავლიოთ მაშინ. ძალიან კაია. მე ხوار ვსურთ. რა მაგარი გადარჩა, ბიჭო, მაგარი გამძლეა. მაგრამ ჩელენჯი ჩელენჯია, ძმაო. მეორე ბედიც უნდა ცადოს. იგი გადარჩა, ბიჭო. ჩემი აზრით ეს კიდე ორ ჩავარდნას გაუძლებს რა. ჩემი აზრით ორ ნახევარ ჩავარდნას გაუძლებს კიდე. და მოდი დავლეოთ. ეგ არის რა. რადგან ორი წლის შემდეგ ის მაინც გადარჩა, ეს მიმაქვს მე სახლში, ეს იქნება ჩემი პირადი საჩუქარი. მიუხედავად იმისა, რომ ვერ გამოვიცანი, ამიტომ მადლობა ამ საჩუქრისთვის, გიორგი. მოდი აქ დავლიოს მე ბოლოს ესეც. აიფონს როი ბოდ ბოლოს ეს დავლიო. აიპადი გეყოს. კაი, გადავიდეთ შემდეგ ნივთზე. და შეგიძლია შეინახო შენი მოპოვებული საჩუქარი, როგორც მე ჩემი აიპედი დამრჩა და დამიბრუნდა. აი მოკლედ შემდეგი ნივთი ბოლოდან მეორე თუ არ ვწდები სწორი ვარ თენგო. კი. ამის მერე კიდე ერთი დარჩა? კი. ოკეი, ბოლოდან მეორე, მაგრამ გონი ხვდები რაც არის. გონი ხვდები რაც არის, მაგრამ მოდი არ ვიტყვი, მოუბრუნდეთ? ცოტა ხომ მოგშიდა. რაღაცა. რა რა ხმები ისმის თენგო მაქედან? თენგო. თენგო. ჩამს ბიჭო? თენგო მოუბრუნდები ხა?
გამოთქვანობარი სუნს გაყევიო მოდი. ესა ბესა გადის ესა. ანუ მეორეშია. აუში ეხა ნახე როგორ გამოსახში. საგლაიფი დამადეთ არ და. გავარტყი! მასა გავარტყი ჩემი დედას ფიცავ. Looks so fresh. Touch my tra-la-la. Ესი ეს გამიხსენი რა. Oh, so sweet. ნებით შეგიძლიათ ამსახურებული. რომ მე გაჭამო? არ მინდა. არ მინდა. სხვის მოგებულს მე არ ვეტანე. გამიჭირე ეს ამით თუ შეიძლება შეიძლება. ფრის სალი. გამოცნობელია მეგობრებო. მეკუთნის შესაბამისად უარს როგორ ვიტყვი. თან ბურგერ ბარის ბურგერი ეს კი არ არის. გამიჭიოთ ეხა თორე იმას სოუზის გას ხავს. წელების მინუსი. სუ სოუსი გისვია, ხო ისე? რა მაგია. ოკეი, მიუხედავად იმისა, რომ ვერ მოვიგე, შიერის დავრჩი. ყველაფერი ერთად. მაგრამ ბოლონივით არის გონი დარჩემი და კიდევ ერთი ნივთი დარჩა. შანსი. რომელიც არ ვიცი, აღარ მახსოვს რომელი არის, იმიტომ რომ არ ვიყავი ჩართული მოგროვებაში, ასე რომ ნახოთ რა გამოვა. ერთი კი არა, მგონი ორი დარჩა კიდე, მეგობრებო. თუ არ ცდები რაოდენობრივად, კიდე ორი ნივთი დარჩა. რაღაც შეიძლება. ამიტომ იმ ორიდან რომელი არის, ეხა ისიც კი არ ვიცი. ნახოთ, რა ხდება, თენგო დაგვიძა, ჰებ. კი. შეგიძლიათ. წავით, დაშვი. მე გავტესტავ რაღაცებს. ხმა როგორ ისმის? ეს გამიხდი რა. ეს უფრო ისე ხმები. კაი, მოკლედ, შენი დრო არის, ხო? არის ჩიო. და არა ჩემი. არა და მინდოდა რომ შემდეგი დროფი მინდა, ერთი დროფით მაკაიფე. რა მინდა მაკაიფე? და შეიძლება, ბიჭო, ერთი ყველაფერი ჭამა, რაც გამოვიდა მგონი და მე რე იყვია ჩაცხობელი არ არისო. არანაირად. მოდი. ერთი ასი ხე, დაიც. მე არ ვიცი მაშინ შეგვის. არა. I will do for you. კაი, რადგან მე ვცადე ერთი, მიდი იქნებ შე. მე არ შევხედავ თუ კიდე. მე დავაგინიმოს. 1, 2, 3. კიდე არაფერი. ხო, მეგობრებო, ნამდვილად მე ვტოვე მე რაშოს. ოკეი, და რადევს ყუთში. მოკლედ დღეს დაიდროფება შემდეგი დროპ ტესტზე და გაიტესტება და დაასკდება მიწაზე. არ ვიცი, მე ყველაფერი მინდა და მომიგო. What? Come on. ამიტომ ხარა და პროსვამტრეებს გადავიღებდი. პროსვამტრეებს. რა გინდოდა, გეცდია, ჩემ ფიჟიგნე ორიანი ამეს. პროსვამტრეებს. ვარი ჯერო აფინოთ. ეხა დრონი აფინინო ზანქო პრობლემები დააყენე რა. ისე როგორ შეიძლება გათო. მავი კი არის, რომლის საბაზრო ღირებულება ალბათ ჩემი მოტო. მე რომ ასროლინ ვარ გინდა. იმიტომ ეს ესეთი პატარა დროფი ტესტიდან არ დაზიანდება, როგორც ტელეფონი არ დაზიანდება. კი. კი. ამდენი დარიგა მეგობარო. ეს ახალი როგებები, აი მოგებები არ ეყო, ეხლა ეს ასტრონინე კიდე. მოკლედ, მავი კი არის მეგობრებო. გავუკეთოთ პულსას სტიკები. აა, პულსას დროფავთ, ანუ დაბლ დროფ ტესტი გქეს. ოპტიმალის ასტრონინე რა. მოდი შენი ტელეფონი ჩავა. არა, ეგ ეხა მე უნდა შევმეტავზე მინა. iPhone 5? აა, რა დავაგრეთ. შეიძლება მოტანა iPhone 5. აი გდია სადღაც. ნახეთ. დამტრეულა, ბოლოს დამტრეულა iPhone. და ნუ დრონის მართა ხო ესე ხდება, სულ ასე რომ ესე დავდროფ. ამას მე დავდროფავ რა. Can I? Okay, მოდი აბა. შემიძლია დავუთმო. ეს რა ხა მე წავიღო. ეს დაშლილებში ჩავაბარო. საკმაოდ თანხებს გავიღებდი. აი სა აი ეს მიყვარს ყველაზე მეტად რა, ნახეთ. აი ეს მიყვარს ძალიან, აი. ახალ ნივს რო აცლი. დავაი. ეს ახლა როგორც თვითფრენავი ისე გაუშვათ, მოდი. რატო კაცო? იქნება გადარჩეს, წაიღო სახში. არა, ესე შეგვიძლია გადააგდო, რა ვიცოდოა. მე რა. ოკეი, ძანკი მენა ნება. ეს არ გადააგდო, თუ მე ეგრეგობით. კაი, ჯერეგ მერე ამას. ძმობამ და მეგობრებამ გაიმარჯვა, ამიტომ ჯერ ფიზნესია, მაგრამ პირველობას მე დავუთმო. დავაი. მედი. ავიდეს, მოდი, ჩვენი მავიკი. 1, 2 და 3. დაგუშვიდობე პატარა. გიბაჩოს პატარა. ცალი პროპელერი რო ტრიალებს მარტო. გადარჩა. შეგვიძლია წავიღოთ სახლში? არა. ცოტათი გადარჩა, მაგრამ ოკეი. ეხლა ნახავ რა წაიღებს სახლში და იმ დროს როგორ აფ. 1, 2, 3. აა. გესროლია ბალახი. iPhone-ი კიდე უფრო ჩაზიანდა. სტიკი მოძრა? აუ, მოძრა, თუ მოძრა. და გაჭირებაში მართავ მგონი. დრონი გადარჩა. შეგიძლია პუნქტი თავიდან იყიდო და ეგ არის. სტიკი ის მიპოვეთ რა ბიჭებო. აი, ხედავ. მოკლედ, რა თავარია დრონი გადარჩასავით, ასე რომ შეგიძლია ავიღოს ახლა.
რა შეიძლება ამას გავიჭერი ნახე დაიდება ახალი განცხადება ახალი ვიდ მდგომარეობაში აი მარკეტზე იხილავთ მალე ელი გავიჭერი და თავისი ფუთით გარანტია თუ მოყვება ამას ესე იგი მზე ჩავიდა ნაჭამით ბურგერი მივიფთვით მოგებულის მიდის მოგებული ვინ არის საბოლოო ჯამში ვინ უნდა დაითვალე ა შენ უფრო არა მე საიპედი შევშე შენ დრონი ჯიმშერი შენ შექჩა აჰა და მოვიკი დამჭა ასე თუ ისე ნუ აეწყობა რა ბურგერი მე ბურგერი კუჩი ჩავიდა მაგრამ მაინც გონია რომ მოგებული გიორგი დარჩა რაღაცა გული წდება მაინც მეტი რა უნდა შენი შოუ რო არის რაღაცა უსამართლობი გააკეთეთ მაო YouTube ახი დაიწყე და პრობლემა არა მოკლედ მეგობრებო ძალიან დიდი მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ როგორც უკვე ვთქვი რის ჩელენჯს ისურვებდით მომავალში და ვისთან ერთად ქრისტესიასთან ერთად თეოსთან ერთად თუ სხვასთან ერთად ჩვენ კი ვეცდებით აუცილებლად ჩელენჯების მიმართულებას გავაგრძელოთ ქრისტესიას შეყოლება ხოლმე იმედია დაგასაბსკრაიბებენ ამის შემდეგ აუცილებლად არქის გამოწერა არ დაგავიწყდეთ იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს ყველაფერი ჩვენი მოტივაციისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა არქის გამოწერა პლუს იმისთვის რომ მეტი ჩელენჯები გადავიღოთ სხვა ვიდეოების გადაღების საშუალება იყოს და ასე შემდეგ ასე რომ რასელოდებით შეგიძლიათ ჩახვიდეთ აი დაბლა აქ და subscribe. როგორ თქვა? Subscribe. ძალიან დიდი მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს. დროებით მომავალ ჩელენჯამდე. ესეც რა მოვიფიქრე, ბარემ სანამ წავალთ, მე ცოტა რაღაც ფიზიკურად გონია რომ ვაქტიურობ ამ რაღაცა და დროპტერში თვითონ გამოვიწევ გიორგი დანელიას, ჯეირანზე ისევ, რაღაც ბედმა გამიღიმა ჯეირანზე არაერთხელ და აქედან გადახტომაზე რა, თუ გავიმარჯვებ, მე დავრჩები ჩემს უსაფრთხო ადგილზე. მოდი. და რა არის დროპტესტია? ჩვენი ჯამ ტესტია, ნამდვილად. აუ, უფრო ჯამ ტესტია ვიდრე დროპტესტი. ჯეირანი. მადლობა მეგობრებო, დროებით. ჯამ ტესტი. მე ცოტა პრობლემები მქონდა მუხზე, მაგრამ ეს რა შემაშინებს მეგობრებო? 1 2 3 აბა, აბა, დახტი.